ჩვენი დღევანდელი შეკრების მიზეზი ბატონო ჩვენი შავმა. აი იყიჯე არა. 27 წლის ბიჭი გახდა, მეტი რა კაცი. დაბერდი, დაბერდი. კიდე სამჯერ 27 მოგვეწოდეს. მეტი არა გინდა? არ გინდა მეტი ახლა. გინდა? მე არ განძიებ. ბევრი მოიდო. მეცნიერებას გისურვებ დახარებას. ეხლა არ გინდა რა, მე ხო ვიღებ, რა გინდა? ეგ დაუბრუნდება. შეიქენე ღეც რა გუნდა? არა, ე ბიჭო. აა ვიდეო არა გადაცვლილი იყავ ივლისგან. ბედნიერებას გისურვებ დახარებას, დამრავლებას. ავწირ მას. შენი ოცნებების ასრულებას, რაც შეხვედრებები კი, დააბერდი. რა ვქნა ეხლა? კარგი, მიკროფონი გამოვიჭრე. ყველაფერს არ უკეთებ. შენ ოჯახთან ერთად, ახლობლებთან, მეგობრებთან, შენთვის საყვარელ ადამიანებთან ერთად. ჩამოაყალიბა მე რაღა დავამატოთ მაო გაგიმართლ კარგად. ჩვენ დავუმატე მალე მოყვანა კიდე რა ვიცი. მალე მოყვანა მაგ მაგარი გართულე. ეგ ბიჭო, ეგ ხო იცი ჩვენც მაგას გეუბნები რომ მალე მოვიყვანე მეთქი და თვითონ ვერ შვება, კარგი და უთხრან რა. შენ ოჯახთან, შენ მეგობრებთან ერთად და ერთმა დაჟავე. ეს უნდა დაჟავე. ხო, მთავარი ეგ არის რა. ხო რაღაც. აქეთ. რაც მე ვერ დაკეცო, მაგრამ მე ვერ დაკეცო. ერთმა ჯანმრთელობა მოგცეს და დახარება მოგცეს. მე არ გადამხდა. ეგ უყურე რაღაცას გეუბნებიან ბიჭო. გავასწავლე. დღეს ბლატაო ძმაო. ამთა. იგი დავლო. არ არის, არა, მთელი ერთი ბოძი მე და შეკო ჩავცალეთ, არაფერი არა. ზებრები. აი, აი, თბილი ზებრები რა. უსმენ. კიდე გისმენ ძმაო. შორს რო დავინახავ მე ყველა ჩემი თავი ნახო. კი ხო, კი. ეს არის ხალის აი აი, რო დამატებო ძალიან არა შაკო. ბედნიერების გამრავლება საუკეთესო. რაც ყველაფერი ასრულებს. ჩემი უგზო ვერ ვასმენ, ვერ ერთი. არა, არც მე ვარ. ბაქა. იქიდან არის. ჩემ გოგოზე. ოი! გისმენ ხო, კი. ხატი კაცო. ახალი წელი. ერთადერთ რაც ხო არის ხანდახან შეიძლება რაღაცეები შენ მე არ ვამბობ, მაგრამ ეგ გაგეთვალისწინებინოს ყოველ და ყოველ აი ეს ერთად ვართ კარგები თორე თალ ცალკე ვართ ჯოხები. ფილოსოფოსობა არ მიყვარს ძვი რა. კარგი ფილოსოფოსები ცხოვრების ეუბნები. მაგას ბევრი მართლა იყავი ბედნიერი. მალე და მალე ყოველივე კარგი. ისედაც დიეტა დამინიშნა. ნადრევად არაფერი. დამიცვი თაბა? რა დაგისხამ? შენ ქალი ვარ უსმინე. რას აკეთებ? ვინაც არ დაუნიო? რა შენს ვარ? აი არ გაიჩინა ვიფიქრე. შაკო, ერთი აიღე და მე ჩავითავ. რომელი? ნო ის ის არის. შავი ის? ხო, და შავი ჩამისხე ცოტა. გამიწვი დაიცადე. მე? აგე რა. მომენტ. არ მინდა არა იყოს დაამატე. რა, შავ არ დავიჯერო შენ. და ისე. რა არა, პატარა. თან გადავუწოდი. 33 ლარია. გავლიე ძმაო, რა კიდე არა, გავლიე გავიგე, მაგრამ მეხვდება. მიაწოდე. რა? მადლობა მოგიწოდე. ბიჭო, ჩვენ აქ ხალხი არა ვართ, თუ ქუდი არა გვხურავს, ვერ გავიგე? ახალი ეხლა დაიწყო, აი. ამას რა ქვია? ფიალა. ფიალა? ფიალა. ფიალა. ხო. ბარუსი ფიალა. რა ვიცი, როგორ მეგვაქვს. რა მოხდა რომ შეიცვალე? სამადრობეთ მოგიწოდეთ ყველას. ჩემი დღეს ჩემთან ერთად. ბიჭო, დაამალებენ, ვაიმე, დაჯექი ცოტა. ვაიმე. დედა, ასეთი არაფერი მინახა. კახელი და ასეთი სუსტრაფი. მე და სხვა იმაში ეგრე იყო სკოლის მოყვანაში და იმაში ეგრე. ხო. მეტი მაინც გოგოს ჩაივა ვერ ვეგე, მაგაში მაინც იყავი ისეთი აქტიური. ბავშვი ხომ არ აუ, შენ მართლა იცი რას გიზამ? მე თუ არ ადექი მაი არ გაცლია. წამოდექ. მიზად როგორ უნდა ეგ? ბავშვი მყავს, კარგიო, მიდი. გილოცავ შოკო დაბადების დღეს. ღმერთმა ჯანმრთელი და ბედნიერი გაყვაფას მთელი ცხოვრება და თუ არ მომისმენ კი იყავ მანდ. ეხლა ცოლის მოყვანა და გამრავლება. თვითონ ითხოვდა. კი არა, ცოლს ვინ გამომატავს? არ მახსოვს. არ არის ეს ნორმალური როგორ. ადე, ადე. სტადიონი. ადე მი შეიძლება რა. რამდენჯერ ვიტყვი სამადრობელს? მოგიშვიდე, სულ ყველას დაგლოცავთ სამადრობელს მოვიხდი ჩემი მეგობრებო. მაინც არ მიხდი. აა, მე ყველა ყველას წამოხდა. განსხვავებული კაცი ეგ.